25 წელი ვიცხოვრე ამ ქვეყანაზე, მაგის დედამიწაზე ცუდი არ გამიკეთებია არცად არაფერი. არასე მე არა, ცოტა რა თქმა გვექნება მაგრამ აი, არა, ცუდი მაგის თქვა, მაგის, მაგრამ ახალგაზრდა დაუვას ეგონება ვითომ ჩვენ რომ ცუდი გაკეთებენ, კაცი რომ ხუთჯერ ვერ გექნება, გაგაცო ერთხელ შეჩეულია. ანუ რა ჩვენ გაქვს კაცი კაია, ეგ ცუდი ახლა აი ბოზობა, მართალია, კონსტანტინოვიჩ მართი არა? ცუდი არ გამიკეთებიაო. ცუდი გაკეთებული. კაია, კაი ვაკეთებ. არ ჩანა შენი შეახე. ო, კაია, კაია. იმან მისთავისა ანთო შუქი ვარ გაო. კახა არა, ანთე, ანთე შენი. ესე იგი კაცი ჩემზე ვერ არ ჩაართო, არ ჩაართო, კოტობელური კოტობელური ო, ხიღაბი მოდი წავ, შიპა. მე ისი უბედურები ჩემი ცხოვრება ვარ გამას ვერ არის კაცი ვერ მეტყვის და ვერც ეს სამტრედიელი ვერ არც ვასწრებ არ არის რომ მე შეიძლება ჩემი ვერ ხმარო და რაღაცა. გამოდი შენი ხათმატი. ამის უბედურებით მე ჩემი ცხოვრება რაღაც არ ამიგებ და არ გავაკეთებ. ე, მაგრამ ჩემი გვარი მაგას ჩემი ოჯახი პიროვნულად არ გააკეთეს რაღაც და ასე თქვენი ოჯახები არ გააკეთეს მაგას. მე რა მინდა ბიჭო ამის თქვა. თქვენ გეყუდუნებთ პერხებში ყველას. და ჩვენ მე რა ფერგედები ჩემ რა შემოატერო? ვისწავლით ყოველთვის ვქეიფობ თუ არ ვქეიფობ ჩვენი ოჯახების ჩვენი ოჯახები ვარ ჩვენ ყველაფერი და მე თქვენ გეყუდუნებთ ის ჩვენი ქართული ოჯახი რა ქვია. ბატონო თემურ. ავა ბატონო. თქვენი ქართული ოჯახს გავუმორჩილოთ ხომ? ჩემი ოჯახი ყველა ჩვენ ქართული ოჯახები ვართ. დიახ, მომისმინე. მე ახლა შენ შესვენე, ბაზრზე შეხარ, ახლა უფროსი ნათი და აი ეს დაიწყე ბიჭი. ამადობით გააჩერებია. რა მოიხოვია. საიდანაც ჩვენ მოდივართ, საიდანაც ჩვენი გვარი მოდის, საიდანაც ჩვენი ცხოვრება მოდის, ჩემო კარგო. ჩემ ოჯახს დავლოცავ, ჩემ ოჯახს შენ გვარიშვილებას დავლოცავ, შენ გვარიშვილებას დავლოცავ, ჩემ ბაჩა შენ გვარიშვილებას დავლოცავ. ნარჩემა შვილი, ნეტავი შენი გვარი მომცა და მეტი არ მინდა. ნარჩემაში მაინც ამის გვარი რო ხალხი რა კრუგში. და ჩემო საშკა, მომიჩაიშვილი. გაიხარე, გაიხარე. ახონა. შენ არის რაღაცები მყავს? დაუძახო მღარ, არა მყავს და გაღლეტილი ნეგრები ვარ, მაგაზე. ბიჭო, ისე შენ რო ჭაჭა გიყრიო, იგი 900 კილო ხო იცი? შაქარი აქვს ბლომად ამას. ამას ბლომად არ ჩავაგდო ჩიგიდი მაგიდი და სხვადებენ. ჩემ ოჯახს გამომორჩილე. ბაბუ და ჩემ ოჯახს გამომორჩილე. კარგად იყოს ბიჭებო, ჩვენ ოჯახებში. აი ახლა მთავარი ის, ჩვენ ყველა ყავს რაღაცას ვაკეთებთ, თვალო. ჩვენ ოჯახის და ვაკეთებთ ბიჭებო ყველა. არა. თუ გინდა ვქეიფოთ, მაინც ჩვენ ოჯახების და მιμისა. არა, აი ეს აქსიომაა და ასეც უნდა იყოს ნამდვილად. ყველა ჩვენი ერია, ჩვენი საკანონმდებლო, ჩვენი ოჯახია პირველ რიგში. ჩვენი ოჯახები შეეხება ჩვენი საკანონმდებლო და ჩვენ ოჯახი ყოფილიყო ბედნიერი. უფრო სწორად, ჩვენ ჩვენზე არ იყო, ესე იგი, შენ არ ოჯახი, რამე არ იყო ჩვენ ოჯახი. ეს მთავარი, რომ ჩვენ თუ მამაკაცები ვართ, ხო? უნდა შეგვეძლოს ის, რომ ჩვენი ოჯახი უნდა იყოს ბედნიერი. ეს შეიძლება შენ არაფერი არ გაქვს, სხვა და მე მე გამოყვანე არაფერი არ გაქვს. საერთოდ მომავიდან, საერთოდ არა, მაგრამ ძირკარი, მარილი და მარილი, გამეიწერე, თემურია, შვილებთან მე ჭადი არ მქონია, ძმაო, ვაგე რა. თითქმის ყოველ დღე ჩემთან ოჯახშია. შვილებსა ჭადი არ მქონია სახლში, თუმცა გამხმარი პური მქონდა ერთ დღეს. ახმელიოზე ვარ, მე აგი 5 დღეში ვარ. გამოვიდე. ღვინოს ყოველდღე და არა სახლში. შვილებს გამოდიოდი და იმ დროს მქონდა იმ დღეს ლოქო მქონდა სახლში, რაღაც ჩემი მკლავი. ლოქო სახლში ლაქოში გადარეული ხო არ ხარ? ა? იმას უყარი ყველაფერი თქვა პული უნდა. და პული და კაფე უარი. ყურდაფული და გამოიხარე. არ არის. ბიჭო გოდო უხადე, ბიჭო ფული რატემ იხარ, ბიჭო ლარზე 50 გიგი. ჩემო ჩემო Hello, patient. მე ვარ ახლა. ახლა ასე არის რა. არა, აი შენს პატრონს მე ეგ სამასოროა, თემო გაჩერდი ახლა. კაი, ახლა ეს გოჯო ეგრე. აი გადაიგე. თქვენ ოჯახებს მოსწონთ. გეიხარი. ახლა ისე არ გაგვეხებია ბატონ ოჯახი რამე არ მოგვიდაროს კიცხველი არ მაგ. არა, ეგ რა თქმა უნდა. ოჯახი, აი გვაქვს ჩვენ შევცდებით იმას, იმიტომ ვარ ჩვენ ქართველები, რომ იქნოს ჩვენ ქართულ ოჯახს. ჩვენ ოჯახებს გავუმარჯვებთ და ყველას ყველას ვიცნობ, რომ ყველას ოქრო ოჯახები გაქვთ და გეხოთუნეთ უკეთესი ყოფილიყო ჩვენი ოჯახი. იცოცხლე მადლობა ყველას, გეიხარეთ, გეხოთუნეთ ყველებში. გიგრეთ ხართ ქართულ ოჯახების ხართ წარმოშობილი და მოდი გამომარჯვეს. კვერცხებს გერასო ტახუნია. ჩვენ ოჯახებს გამომარჯვეს. გაიხარე, გაიხარე. გაიხარე. ჩემო აგერ ჩემ კახასთან დავიწყე, კახას, ჩემო გასადენო შენ ოჯახს, ჩვენი თეორა, მერაბი. მერაბის. ჯასკა, გიორგი. სულ ყველა, ჩვენ ოჯახებს დავლოცავ, ღმერთმა. სიკეთე სიხარული მოგვცეს მიჯებო, ჩვენ ოჯახის მამაკაცები ვართ და 10 წესი ასე მოგვძევს, რომ ოჯახში უფროსი უნდა იყოს მამაკაცი. რა ჯო რა? ქალის ხმა უნდა ოჯახში. ძალიან. შეიძლება საჭიროებას რო ჭირდება, შეიძლება შევეთანხმოთ ჩვენ. აი გაასწო არა, ჩვენ წინააღმდეგ ოჯახ ორა მემართებთ. არ შეიძლება მაგარი ვარიანტი და მათე რო იყო ჩვენ აგარი არ გვექნება. ჩვენ ოჯახებს გავუმარჯვესებ. მაგის გადავიყო. სიკეთე და სიყვარული ოჯახი რა ჩვენ ოჯახებს, ჩვენ ოჯახს თავადობით. მთელი საქართველოს ოჯახებს დავლოცავ. გამიდე, ქვეყნის საყრდენი არის ოჯახი. ოჯახი თუ დაშლილია, ქვეყანაც დაშლილი იქნება, იმას შანსი არ არის, რომ ქვეყანამ წვიანობა შეინარჩუნოს. ქვეყანას ინარჩუნებს ოჯახებს. ოჯახებს ჩვენ ვქმნით და აია გიორგი, აბა არა, აბა. და ჩვენ ოჯახებს დავლოცავ. სიკეთე და სიყვარული ჩვენ ოჯახებს და.